კარტია, ყველა საფასო. აუ ტიკეტ იმენი გვასაუბრო, ყველა დღეა გადავიტანე ტიკეტ კარტირა შევდა. არა, არა. ძალე ჩვენი მამაკაცი. მიეცი კარტი რა, მიეცი არ დაგიარო. არი, დიდი გავდა. შეგიძლია გამოჩერო სათმე? სად გავაჩერო? სათმე. Ну, а гачер. კარტი, აიღეთ. დაიმოხსოვეთ. ნახეთ. აი, თქვენ ჩადეთ, სადაც გინდათ და აჩერეთ. რავია, ქვემოთ. აჩერეთ. როგორც იქთან აზღაიზის ფოკუსი შედგა რა. აბი ხარ მინდა როგორ დავიწყებენ გადაწერა. კარგი, თქვენი კარტი დევს აი აქ, სადაც ყველა კარტი ჩანს. შეგიძლიათ თითი გამომიწიოთ, სადღაც არის რომელიღაცა, ხო? თითი რო გამომიწიოთ. ერთი ცალი თითი წინ. ესე. და როგორ მიგანკალებს თითი ასაკში არის ნერვიულობა. ნერვიული არა. ზოგჯერ ტკივნეულიც არის. ოპა. აქ უფრო თბილა, აი აქ 7-იანი ყვავი, ხო? კი, ეგ არის. ეგ იყო, ხო? და აბსოლუტურად ჩვეულებრივი. ბრავო. მაგრამ შეგვიძლია კიდე გავაკეთოთ, აგერ თქვენი 7-იანი ყვავი. თქვენთვის თუ გავაკეთებიათ რამე ისეთი, რომ თქვენ გაოცებულ ხართ. რა თქმა უნდა, ჩვენი სფერო ისეთია, რომ ჩემთვის ყოველთვის გვაოცებთ ერთმანეთს. შეგვიძლია კიდევ გავაკეთოთ ასეთი რამე, 7-იანი ყვავი, კიდევ 7-იანი ყვავი, კიდევ 7-იანი ყვავი, მაგრამ ასე რომ გავაკეთოთ, ხო, ჩვეულებრივად. აი ასე. ასე. აღარ არის და ყველა კარტი ხრება, მაგრამ შეგიძლია, შეგიძლია. კარგით, კარგით. შეგიძლიათ გიორგი, აი ეს საერთოდ თუ აი რა ვი ხო აი ეს თლიანად ეს კი მე მინდა დასადებით ჰა დაკარტი იყო თქვენი კარტი 7-იანი ყავი და იქნება 7-იანი ყავი ეს თამამ აა ბრავო გიორგი შენ წინას არ იყავი მოლაპარაკებული არა აი ჩვენ მოილაპარაკე წინას არ მე ვიცი თქვენი არებ ამ ნიჩს ხო მაგრამ ეს არის ნიჭი, რომელიც არის წლების განმავლობაში კარგად ნასწავლი. მას ახლაც მოცეკვავით მსახიობის და მომღერალის ნიჭი და ტექნიკა. ეგრე რო იყოს ბაჟი რა არ ვიჩდებოდი ახლა ჩვენ ესე ჯოხი რო დაარტყა და ყველაფერი რო სვინგალის ფოკუსი იცი სვინგალის. არა, სვინგალი. დათო პატარაია შემოგვიდა. აუ დათო ჩვენი მეგობარი. დათო ერთი.